მოგესალმებით ყველას და გაგეცნობით, მე ვარ ეკა გაბაშვილი, კომპანია ფაბერლიკში სტრუქტურული დირექტორი და მინდა დღეს წარმოგიდგინოთ ჩვენი ახალი ხაზი სახის კანის წმენდასთან დაკავშირებით. ეს არის ხაზი სერია ასეთი ბიომიკა, რომელშიც ჯერჯერობით გვაქვს სამი პროდუქტი, რომელიც გაყიდვაში იქნება 4 ნოემბრიდან. აი ასეთი სახით არის წარმოდგენილი კატალოგი, რომელიც 4 ნოემბრიდან იმუშავებს, 24 ნოემბრის ჩათვლით და ყველა ჩვენი მომხმარებელი შეძლებს აი ამ კატალოგიდან პროდუქციის შეძენას და მათ შორის აი ამ ახალი პროდუქტების შეძენას, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ. ერთ-ერთი არის სერია ბიომიკა, აი ამ სერიიდან სახის გამწმენდი მიცელიალური წყალი, რომელიც წარმოდგენილია აი ასეთ შეფუთვაში. შეფუთვა საკმაოდ მოხერხებულია, დიდია, ანუ ეკონომიურია, მინდა გითხრათ, არის 300 მილილიტრი და საკმაოდ დიდხანს გაყვებათ კიდევაც. ეხლა ვისაუბროთ აი ამ ახალ სერიაზე, სერია ბიომიკაზე, რომელიც დღეს უკვე ძალიან აქტუალური გახდება, ვინაიდან ეს სერია, ამ სერიის პროდუქცია არ შეიცავს არც ერთი პროდუქტი პარაბენებს, ეთილის სპირტს, SLS, საპონს, საღებავებს და აქვთ ამ ყველა პროდუქტს ჰიპოალერგიული სურნელი. აი ეს მიცელარული წყალი, რომელიც გამოდგება თვალიდან და სახიდან მაკიაჟის მოსაშორებლად, შედგება 95.8% ნატურალური კომპონენტებისგან და საკმაოდ სათუთად წმენს კანს ჭუჭყისა და მაკიაჟისგან. შეგიძლიათ გამოიყენოთ თვალისთვისაც, სახისთვისაც და მინდა გითხრათ, რომ არანაირ შემთხვევაში არ გააღიზიანებს კანს და არ მოგცემთ ალერგიას. მიმდინარე, ესე იგი, კატალოგში, რომელიც იმუშავებს 4 ნოემბრიდან 24 ნოემბრის ჩათვლით, გვერდი 108-ზე წარმოდგენილია აღნიშნული პროდუქტი, მიცელარული წყალი. მისი კოდი გახლავთ იგივე არტიკული 1244 და მისი ფასი იქნება 8 ლარი და 70 თეთრი. ხოლო ფასდაკლების მისაღებად თქვენ შეგიძლიათ გაიაროთ ავტორიზაცია ჩვენ საიტზე, ბმულს დავტოვებ ვიდეოს კომენტარში, შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ ბმულზე, შეავსოთ ანკეტა და გამოწეროთ ჩვენი პროდუქცია 20% ფასდაკლებიდან. ამ სერიას ჯერჯერობით ექნება კიდევ ორი პროდუქტი, დასაბანი მუსი ქაფი და დასაბანი მიცელარული გელი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო და საჭირო პროდუქციაა ყველა ქალბატონისთვის, საჭირო მართლაც და არა მარტო ქალბატონისთვის, სახის წმენდა ყველა ადამიანს სჭირდება. შეგიძლიათ გამოიყენოთ, მე უკვე გავცადე ეს მიცელარული წყალი საკუთარ თავზე და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მომეწონა, კომფორტული იყო მისი გამოყენება, ეფექტი იყო შესანიშნავი, არც თვალი დამწვა, არც სახის კანი, მიუხედავად იმის, რომ საკმაოდ გრძნობიარე კანის პატრონი ვარ და მომდევნო პერიოდშიც სიამოვნებით გამოვიყენებ ამ პროდუქტს. ეხლა კი დაგემშვიდობებით, შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა სიახლეები არ გამოტოვოთ ხოლმე და ასევე გაუზიაროთ აღნიშნული ვიდეო თქვენს მეგობრებს ან ადამიანებს, რომლებისთვისაც გაგემეტებათ ეს პროდუქტი და იცით, რომ გრძნობიარე კანი აქვს და ჭირდება ჰიპოალერგიული პროდუქტი სახის კანის მოსავლელად. ეხლა გემშვიდობებით, დროებით, კეთილი სურვილებით.